ფაქტია, რომ ყველაფერს კარგს ისინი ამით ვერიღებენ და არ მესმის უბრალოდ, რატომ ჭირდებათ და რატომ ფიქრობენ, რომ აწყობთ ასეთი ფორმებით საკუთარ ადამიანებთან, საკუთარ ახალგაზრდებთან, არამარტო ახალგაზრდებთან დაპირისპირება. ჩვენ ხო გამოდივართ მათხომ ჩვენზე კარგად იციან, რომ ჩვენ არ ვართ იქ რაღაცის გამო და არანაირი ინტერესი არ აქვს გარდა ქვეყნის სიყვარულისა, გარდა ქვეყნის მართლა უკეთესი მომავლის სურვილისა. მართლა ვართ გულწრფელად გამოსულები და არავინ, მართლა თუ მათგან არ არის პროვოკაცია, არავინ არც აწვევა მათ, არც არანაირი ის არ არის, არავინ არც ცდილობს იძალადოს მათზე, ასისულელი არის ადამიანები, ბავშვებით არიან ხოლმე გამოსულები და ოჯახის წევრებთან ერთად დავდივარ ხოლმე, მაგრამ ასისულელი არ ზანერად შევალ მე იმასთან პოლიციელთან. სხვაშორის მე გუშინ ვეუბნებოდი კიდეც მათ, როცა ემოციური ვიყავი ცოტა, რომ იმ პოლიციელებთან მათ შორის და ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ, ვისთან ერთადაც შეიძლება მომავალში, რა ვიცი, ერთად მოგვიწიოს დგომა ქვეყნის მნიშვნელოვან მომენტებში, ღმერთმა დაიფაროს რაღაც რამ მომიყოს, ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც ვიქნებით ქვეყნის სადარაჯოზე და ის 83 დეპუტატი და ბიძინა ივანიშვილი საერთოდ არ იქნებიან, გაქრებიან, აღთქმდებიან მართლა შაშანდელი თოვლებით, არავის არ ემახსოვრება ისინი. ხო, როგორც პარლამენტიდან იპარებიან ხოლმე, ასე გაიპარებიან. ესე გაიპარებიან ქვეყნიდან, რასაც ხვასაბრალებდნენ, იმას გააკეთებენ თვითონ. და ამიტომ ხო, აი ამაზე ეს არის სასწაული, რომ ამბობენ, რომ ძალადობდა ვიღაც, არა, პირიქით, მათგან არის ეს რაღაცა მოწოლა, მათგან არის ეს აგრესია და მე ვერ ხვდები ეს ასეთი უზღვავი აგრესია. საიდან აქვთ ამ ადამიანებს და საიდან მოდის ეს? გასაგებია, ვადო, და თქვენთვის ალბათ პირველ რიგში ძალიან კაფიო და ნათელია, რომ ბიძინა ივანიშვილის იმ გზავნილების შემდეგ, რაც ყველამ ერთად მოვისმინეთ რუსთაველის გამზირზე, სადაც სპეციალურად საგანგებოდ ძალადობით მიყვანილი ხალხი ყავდა და უსმენდა, როდესაც ივანიშვილმა პრაქტიკულად ღიად გამოაცხადა, ხო, ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილება და ამით მწვანე შუქი აუნთო მათ შორის იმ მოძალადე ჯგუფებს, ჩვენ ხარებას და ჯგუფებას ვეძახდით ხოლმე ადრე, ხო, აი ეს გაურკვეველი ადამიანები, რომ დადიოდნენ ხოლმე აქციაზე, გუშინ უკვე რაღაც ჭადრაკისებურად განლაგდნენ სპეცრასმთან ერთად და ისინი აქტიურობდნენ ამ ძალადობის მომენტში. აი ამის შემდეგ ალბათ მართლაც ეს იყო მწვანე შუქი, რომ ხო, წადით ყველაფერზე, შეგიძლიათ იძალადოთ, შეგიძლიათ თავპირი დაალეწოთ ამ ადამიანებს, ოღონდ გაიტანონ ეს რუსული კანონი. ჩვენ ხედავთ, რომ დღეს პარლამენტში შეიკრიბნენ და განაგრძობენ ისევ აი ამ რუსული კანონის განხილვას და სავარაუდოდ კენჭისყრაც ნუ დღეს ახვალ იქნება. გუშინ ვნახეთ ასევე, რომ იყო პარლამენტის ხდომა, როცა დასრულდა, აი ეს მთელი სპეცრაზმი დარაჯობდა დეპუტატებს, რომ გაეყვანათ. დღეს რა იქნება, რომ გითხრათ? ჩვენ ვაპირებთ ისევ იგივე, ჩვენ ვაპირებთ, რომ ვიდგეთი გავაპროტესტოთ ბოლომდე და ჩვენ ვფიქრობთ უკვე მართლა ყოველთან ხდებით ამაზე, არამარტო ჩვენ, ვინც აქციებზე ვართ და ისინი ჩემოგვერთებიან ეს ადამიანები, ბევრნი ვიქნებით მაქსიმალურად დღეს, იმედია და შემდეგ დღეებში და ამ მატებას ჩვენ სულ ვამჩნევთ. ჩვენ ანუ ვათ უცნობიერთ, არაფერი კანონი არ ღირს ამ ყველაფრად, რაც ჩვენ გულში ვნახეთ. არანაირი კანონი და არცერთ თანამდებობა არ ღირს იმათ, რომ საკუთარი მოქალაქეები, საკუთარ თანამოქალაქეები, საკუთარი ადამიანები, ვინც გირჩევენ ბოლო-ბოლო, ვინც გადასახადებს იხდიან და ხელფას გიხდიან, ამით გადაიმტერო და ესეთი აი გაპარვის გარეშე ვერ გადიოდე პარლამენტიდან, ქუჩაში არ გამოგეშ ლებოდეს. შეიძლება ჩვენ ვაპირებთ იგივეს. ვიდგებით ისევ პარლამენტთან, უნდა ვიყოთ ძალიან ბევრნი და რაღაცნაირად უნდა გავაკეთებინოთ ის, რომ ეს რუსული კანონები მორჩეს ახლა სამუდამოდ და უნდა გავაკეთოთ ისიც ყველა ჩვენ მშვიდობიან, მაგრამ ძალიან მკიცე პროტესტით, რომ ეს ხელისუფლებაც აღარ იყოს და არჩევნებამდე ასე უნდა მივიდეთ და არჩევნებამდე უნდა გაუშვათ ეს ხალხი ხელისუფლებას.